არ უნდა ვამართლებდეთ საკუთარ ვნებებს. დაბადებიდან აქვს გარკვეული მონაცემები, ცუდიც და კარგიც. და ადამიანმა უნდა იშრომოს, რათა ნაკლისგან გათავისუფლდეს. ხოლო ყოველივე კარგი, რაც მასში არსებობს, განავითაროს, რათა ღვთის ხატად იქცეს. ცუდი მონაცემების სულიერ სულთნილებას წინ ვერ აღუდგება. იმიტომ რომ თუ კი კაცი თუნდაც სულ მცირედ, მაგრამ მოშურნეობითა და დიდი სურვილით იღწვის, ეს იმას ნიშნავს, რომ იგი სულიერ კანონთა მოქმედების სფეროში იმყოფება. სასწაულის სფეროში და მაშინ ყველა მისი მემკვიდრეობით მიღებულ ნაკლს ღვთის მადლი წარხოცავს. ღმერთს განსაკუთრებით უყვარს ის სული და განსაკუთრებულად შეეწევა მას, ვისაც თუმცა დაბადებიდან არ დაყოლია კარგი მონაცემები. მაინც მოშურნეობით იღწვის სულიერ ცხოვრებაში და ისწრაფვის ცისაკენ. ცდილობს მიწას მოსწყდეს და ავი მემკვიდრეობისგან დასუსტებული ფრთები მიელტვის სიმაღლეს. მე მრავალ ასეთ ადამიანს ვიცნობ, ვინც გარკვეული ძალისხმევის შედეგად ღვთისგან უდიდესი შეწევნა მიიღო და გათავისუფლდა ამისგან, რაც ამძიმებდა. ღვთისათვის ეს ადამიანები ნამდვილი გმირები არიან. განარამოსდრეკ ჩვენსკენ ღმერთს. შრომა, რომელსაც დავსდებთ, რათა ძველი კაცი დავძლიოთ. ნათლისღებისას ადამიანი შეიმოს ქრისტეს. თავისუფლდება პირველქმნილი ცოდვისგან. მასზე საღვთო მადლი გადმოდის, მაგრამ მემკვიდრეობით მიღებული ცუდი მონაცემები რჩება მასში. განაღმერთს არ შეუძლია, რომ წმინდა ნათლისღების მიერ წარხოცოს ისინიც. შეუძლია. მაგრამ ადამიანს უტოვებს მათ, რათა მან იღვაწოს, რათა გაიმარჯვოს და საბოლოოდ მოიპოვოს ძლევის გვირგვინიც. ხვდება, რომ როდესაც ვინმე რამენერად ცოდვას მიეცემა, ამბობს, ასეთი გავჩნდიო. მას შეიძლება ისიც ითქვას, რომ ყველა ცოდვა მშობლებისგან მიიღე, რომ წინაპრების ყოველი ცოდვა გამჟღავნდა შენში. ხოლო ნიჭები და სათნოებები სხვაზე გადმოვიდა, იქნებ ღმერთსაც დავაბრალოთ. თუ კი ადამიანი გაიძახის, ასეთი ხასიათი მაქვს, ასეთი გავჩნდი, ცუდი მიდრეკილებებით ასეთ პირობებში გავიზარდე და ამიტომ გამოსწორება არ შემიძლიაო, ამით იგი თითქმის ამბობს, ამაში დამნაშავე მარტო დედაჩემი და მამაჩემი კი არა, ღმერთიც არისო. ზოგიერთი იმასაც ამბობს, რომ როდესაც რაიმე ნაკლი ადამიანს არსებაში აქვს ჩადებული, მისი გამოსწორება შეუძლებელია. მე ღმერთმა არანაირი მონაცემები არ მომცა. აბა რაში ვარ დამნაშავე? რა დითხოვენ ჩემგან იმას, რაც ჩემში არ არის, ჩემს ძალებს აღემატება. აი ესე ჩენი ფანდი. ადამიანი თავს იმართლებს, იმშვიდებს სინდის და ცხოვრობს, როგორც მოეპრიანება ისე. თუ კი გამუდმებით ამას ვიტყვით, ეს მემკვიდრეობით ასე იყო, ხასიათის თვისებაო, მაშინ როდისღა გამოსწორდებით? ასეთი დამოკიდებულება სულიერ მამაცობას მოგვაკლებს. შემინიშნავს, რომ ზოგიერთი გონიერი ადამიანი არასწორ აზრს იცავს. ამით ის საკუთარ ვნებებს ამართლებს. სხვები პირიქით თავს არ იმართლებენ, მაგრამ აქვთ სრულიად მოუცილებელი აზრი, რომ მათ ხასიათში არის რაღაც ისეთი, რის გამოსწორებასაც ვერ შეძლებენ და ამიტომ სასოწარკვეთილებაში ცვივიან. ეშმაკი კი, რა შრება იგი? პირველთათვის სულიერი წინსვლის გზაზე დაბრკოლება თავის მართლებას დააგდებს. სხვებს კი მომეტებული მგრძნობელობის საშუალებით აბამს მახეში და სასოწარკვეთილებამდე მიყავს ისინი. იმისთვის, რომ ნებები მოიკვეთოს, ადამიანი თავს კი არ უნდა იმართლებდეს, არამედ იმდაბლებდეს. თუ კი მაგალითად ის სიტყვის „მე არ მომეცა სიყვარულის ნიჭი, სხვას კი მიეცა“ და სიყვარულის მოხვეჭას არ შეეცდება, რამეირად წარემატება იგი? უბრძოლველად წარმატების მიღწევა შეუძლებელია. განაწმინდა მამებთან არ წაგიკითხავთ. ზოგიერთ მოღვაწეს რამდენი და რაგვარი ცოდვა ჰქონდა თავდაპირველად და რა აღმატებულ სულიერებას მიაღწია მან. მაგალითად, ამბა მოსე შავი. როგორი ავაზაყი იყო. რა დიქცა შემდეგ? აი რასა იქმს მადლი ღვთისა. ჩემი განსჯით, როდესაც ცუდი მემკვიდრეული მონაცემების მქონე ადამიანი სათნოებათა მოსახვეჭად იბრძვის, უმეტეს ჯილდოს იღებს, ვიდრე იგი, ვისაც სათნოებანი მშობლებისგან მემკვიდრეობით ერგო და მათ მოსახვეჭად ყოფლი არ დაუღრია. იმიტომ რომ ერთი უკვე გამზადებულზე მოვიდა იმ დროს, როდესაც მეორეს მოუწია ბევრი ეშრომა მათ მოსახვეჭად. აბა შეხედე,
ადამიანებიც უმეტესად პატივს ცემენ მათ, ვისაც მშობლებისგან მემკვიდრეობით ვალიერკოდ და მუღლჩაუხრელი შრომით მარტო ვალების გადახდა კი არ შეძლეს, არამედ საკუთარი ქონების დაგროვებაც. ვიდრე იმათ, ვინც მშობლებისგან მემკვიდრეობით მიღებული ქონების შენარჩუნება მოახერხეს. ახლა დამირგული ვნებები ადულად აღმოიფხვრებიან. ვიდრე ახალგაზრდა ხარ, შენი ვნებები ნედლ ნარგავებს მიაგავს, რომელთა ამოძირკვა ადვილია. შამბი დაეკალე, ვიდრე გაიზრდებოდეს, ილო დაღმოიფხვრება მიწიდან, მაგრამ როდესაც ძალას მოეცემიან და გაუხეშდებიან, მაშინ მათი ამოძირკვა ძნელდება. ჭინჭარიც, როდესაც პირველ ფოთოლს გამოაჩენს, შეხებისას რეჰანივით ნაზია. შვიდად შეიძლება მისი ხალხში აღება, რადგან მისი მურჩი ჯერ კიდევ სრულია, ლორთქუა. ამიტომ შეეცადე აღმოფხრა შენი ვნებები, ვიდრე ახალგაზრდა ხარ. თუ მათ კვლავ გაზრდის ნებას მისცემ, სულში სხვადასხვაგვარი სურვილები ამუშავდება და მათგან თავის დაღწევა გაგიჭირდება. ის ადამიანები, ვინც სიყმაწვილეში ვერ შეძლეს ვნებათა აღმოფხრა, სიბერიაში ძალიან იტანჯებიან, რადგანაც მათი ვნებები მათთან ერთად ბერდებიან და ძნელად განსაკურნებელ ჭრილობებად იქცევიან. ასაკის მომატებასთან ერთად ადამიანს თანდათანობით უყვარდება თავისი ვნებები და მათ მიმართ მეტად შემწყნარებელი ხდება. ნება სუსტდება და ვნებათა ბრძოლა ძნელდება. ახალგაზრდობაში ადამიანი ენერგიულია და თუ ამ ენერგიას იგი ვნებათა აღმოსაფხვრელად მიმართავს, აუცილებლად წარემატება. თავის დამშვიდების სატანჯველი. წმინდაო მამაო, ერთ დასთართული ურთიერთობა მაქვს. იცი, ძალიან ბევრი ადამიანი ხედავს, რომ მას სხვები ავიწროვებენ, მაგრამ ვერ ხედავს, როგორ ავიწროვებს სხვებს თვითონ. მათ მოთხოვნები საკუთარ თავს კი არა, მხოლოდ სხვების მიმართ აქვთ. მაგრამ სულიერი ცხოვრების ლოგიკა მხოლოდ იმაში მდებარეობს, რომ ყურადღება იმას მიაპყრო, თუ რითი ავიწროვებ შენ სხვებს და არა იმას, სხვები რითი გავიწროვებენ. იმას უნდა ესწრაფოდე, რაც სხვა სჭირდება და არა იმას, რაც გჭირდება შენ. განაჩვენა მცხოვრებაში დასასვენებლად ან კომფორტისთვის მოვდივართ. აქ ჩვენ მხიარული დროსტარებისთვის როდივართ მოსულები, არამედ თვით გაწმენდისა და სხვა ცხოვრებისთვის მოსამზადებლად. თუკი მხოლოდ საკუთარ თავზე ვიფიქრებ და მხოლოდ იმას ვაკეთებთ, რაც ჩვენ მოგვინდება, მერე უკვე იმის მოსურვებასაც ვიწყებთ, რომ სხვებიც ჩვენზე ფიქრობდნენ, გვემსახურებოდნენ, გვეხმარებოდნენ. ანუ ყოველთვის ჩვენ ვიყოთ კარგად. მე ესე მინდა, ამბობს ერთი, მე კი ისე, ყველა იმისკენ ისწრაფის, რაც თვითონ მოსწონს. მაგრამ სიმშვიდეს ვერ პოულობს, რადგანაც ჭეშმარიტი სიმშვიდე მაშინ მოდის, როდესაც ადამიანი საკუთარ თავზე კი არა, სხვებზე ფიქრობს. 1941 წელს ოკუპაციის დროს, როცა გერმანელებს გაურბოდით რამდენიმე სოფელი, რომ გაანადგურეს, გადაწვეს და ხალხი ამოხოცეს, კონიცადან მთებში მოგუხდა წასვლა. სწორედ იმ დღეს, როცა გერმანელები კონიცაში შემოვიდნენ, ჩემი ორი ძმა დილაადრიან დაეშვა მთიდან ბარათ, სიმინდის ყანაში მიწის გასაფხვიერებლად. როცა შევიტყვე, რომ გერმანელები შემოვიდნენ, დედას მივარდი. დედა, გავიქცევი ქვემოთ და გავაფრთხილებ. მან უარი მითხრა, რადგან ყველა ეუბნებოდა, სულ ერთია, ისინი უკვე ჩაცვიდნენ. ამას მაინც ნუ გაუშვებ, რომ ესეც არ დაიკარგოს. ასე როგორ იქნება, გავიფიქრე მაშინ. ჩავიცვი ჯარისკაცის ჩექმები და მინდვრისკენ ჩავიშვი. სიჩქარეში, როგორ ჩანს, ჩექმის კარგად შეკვრა ვერ მოვასწარი, ამიტომ როცა ახლად მორწყულ მდინარეზე მიურბოდი, ფეხებიდან გამძრო ისინი და ტალახში ჩაეფლო. იქვე მივატოვე და მდინარის გასწვრივ ფეხში შველა გავიკეცი. იქ კი უამრავი ნარშავა ხარობდა. შუა ზაფხულში მთელი საათის განმავლობაში ფეხში შველი მიურბოდი ეკლიან მინდორზე და არანაირ ტკივილს არ უგრძნობდი. მიურბინე ყანაში და ძმებს დაუყვირე. გერმანელები მოვიდნენ, დავიმალოთ. და უცებ ხედავ ჩემსკენ მომავალ შეიარაღებულ გერმანულ ჯარისკაცს. მუშაობა განაგრძეთ, უთხარი ძმებს. მე კი ისეთ სახეს მივიღებ, ვითომ ვწყავდო მარგლავ. გერმანელებმა ახლოს ჩაგვიარეს და არაფერი უთქვამთ. მე მხოლოდ მოგვიანებით ვიგრძენი, რომ ფეხები ეკლებისგან ერთიანად ჰქონდა დასერილი. ამ წუთებამდე კი არაფერი მიგრძნია. იმ სირბილში იყო სიხარული. თვით ვარ ყოფი სიხარული.
განაჩემი ძმების მიტოვებას შევძლებდი, მაგრამ რაიმე დამართნოდათ და თანაც შემდეგ გამუდმებით დამკენჭრინდა სინდისი. სინდისიც რომ მან ქონოდა, სულ ერთია, თვით დამშვიდების სატანჯველი გამაწამებდა.